აბა ბავშვებო, წავედით ეხლა ფერად მაღაზიებში გავისეირნოთ, ერთად დავათვალიეროთ და ვნახოთ რა გველოდება წინ. პატარებო, უკვე ვხედავთ ფერადი კალმები, აქ ყველაფერი არის შიგნით. ბოლო წიგნი აქ არის. მისაღებავი კალამი ძალიან მინდა. დიდი მადლობა მამიკო, ამ ლამაზი საჩუქრისთვის მიყიდე ხო მამი? მადლობა. მოდი პატარებო, ახლა გავხსნათ ერთად ეს კალამი და ვნახოთ რომელი ფერები არის შიგნით. რომელი წიგნი ავიღო ნეტა? ვერ გადავწყვიტე მამიკო, აბა დამეხმარე. მე ვერ გადავწყვიტე რომელი ვიყიდო, ამიტომ გადავწყვიტე რომ ფერადი კალმები უნდა ავიღო მხოლოდ. აქ რა კარგი არის, რამდენი საბავშვო წიგნი არის, აბა ნახე, რომელი არის ყველაზე კარგი? ეს ხო? აა, რა კარგი სურნელი აქვს, ეს შამპუნი არის. რა გემრიელი სუნი აქვს. მამიკო, ნახე რა ვიპოვე. აქ არის ინგლისური ასოები. აგერ ა. მამიკო, ნახე აქ სათვალე ვიპოვე. ეს სათვალე მე ძალიან მომიხდება. ახლა ისევ უკან უნდა დავდოთ, საიდანაც რომ ავიღეთ. აბა მამიკო, მოდი დამეწიე, ძალიან სწრაფად დავბივარ. აა მამიკო, ნახე, აქ არის ცხენი, ამ ცხენში მინდა დავჯდე მამა. აი, ახლავე დავჯდები მე. ოჰ, რა კარგად ვქათაობ, ნახე მამიკო. ნახე მამიკო, სუვენირები ვიპოვე მე. აა, ხინკალი, მე ძალიან მიყვარს. მამიკო, ძალიან ლამაზი სარკე ვნახე აქ. ნახე მამიკო, აქ დედამიწის სათამაშოები არის. ეს ტრიალებს, ესეც ტრიალებს, ესეც ტრიალებს. აი, ნახე მამიკო, აქ ალი და ნინო არიან. მე როცა ვეხები, ისინი ტრიალს იწყებენ. ძალიან ლამაზია. ესეც ტრიალებს. ესეც ტრიალებს, ესეც. ყველა ძალიან ლამაზი არის. აბა დავათვალიეროთ კარგად აქაურობა. ესეც ძალიან ლამაზი არის. მამიკო, ყველა გინდა ვიყიდოთ? სახლში წავიღოთ ეს მაგალითად. მოიცა ზევით დავათვალიერო. ნახე მამიკო, მე ამას ყველაფერს ვათვალიერებ. ისე ძალიან მომეწონა. აი ახლა ამას დავატრიალებ. აბა ვნახოთ როგორ ტრიალებს. აა, უკუღმა, აი ასე აკეთებს ნახე, გამაგარია. ხო მამა, ხო აი ასე თავი. ნახე. ესე ძალიან ლამაზია, მომეწონა. მამიკო ვიყიდოთ? აი ასე ნახე. ხო.. ნახე მამა, აქ კიდევ ალი და ნინო არიან. მე ეს ძალიან მომეწონა. ძალიან ლამაზი არის. სუვენირად წავიღოთ სახლში. კარგი მამიკო? ესეც კარგია. ყველა მომეწონა რა, ყველა. აქ რა არის, აბა ვნახოთ. მამიკო, შენ რა იტყვი, აქ რომელი არის ლამაზი? ხო, მამა, კი, მე ძალიან მომეწონა. ხელი მომკიდე? კარგად. ნახვამდის. მოდი გავიქცეთ საბავშვო მაღაზიაში, მამა. შევიდეთ აბა შიგნით, ეს გავხსნათ. მოდი მამიკო. შემოდი. მოდი. მოდი. აბა მობრძანდით ხალხო, შემოდით, შემოდით. აქ ძალიან კარგი აქციები არის, შემოდით. მოდით. აი შემოვიდა. მოდით მეგობრებო, აქ სათამაშოები იყიდეთ. კარს დავხურავ ახლა. აქ კარგი სათამაშოები არის. ერთად შევარჩიოთ. ყველა შემოვიდა, რა მაგარია, დავხურე მე უკვე კარი. არა, არა, არ მინდა მამიკო. არა, არა. ერთად წავიდეთ გავისეირნოთ. იქნებ დავათვალიეროთ აქაურობა. არ მინდა მამიკო, ძალიან ბევრი სათამაშო მაქვს მე. აქეთ წავიდეთ მამა. აქეთ წავიდეთ სათამაშოებთან. პატარებო, აქ მე ლამაზი ველოსიპედები დავინახე. უნდა დავჯდე. ეს ძალიან მომეწონა რა, კარგად დადის. ისე თავის ადგილას დავდოთ. აბა ვნახოთ აქ რა არის. ესეც რა ლამაზი არის, წითელი ველოსიპედი. უნდა დავჯდე. როგორ მომეწონა. ოჰ. ვერ წავედი. იგივე ადგილას რა. ასე უფრო ადვილი დარჩა. გადმოვიდეთ ახლა. ვნახოთ აქეთ რა არის აბა. ვარდისფერი ველოსიპედი. როგორ მომეწონა, მინდა ესეც მართო. მამიკო, მე წავიქეცი. იქიდან გავიდე ფრთხილად. ხო, ფრთხილად გავიარო. ვსო, კარგი გამოვიდა. მამიკო, ნახე, აქ ცხენი არის, უნდა დავჯდე, მე ძალიან მიყვარს ცხენები. ძალიან მომეწონა და გადმოვიდე ახლა. მამა, მე აქ ვიპოვე ცხოველებს, სადაც რომ მკურნალობენ ვეტერინარული საავადმყოფო სათამაშო. აქ ვინც რო ავადმყოფი არის, ცხოველები მკურნალობენ და ჯამრთელები წადიან სახლებში. მე ეს ძალიან მომეწონა. ის საჭმელიც არის. ერთი მხრიდან საიდანღაც კატის ხმა მოდის. მე ძალიან მიყვარს კატა. ვეფერები ხშირად, ვეხუტები. კატები ძალიან საყვარლები არიან. აქ არიან ცხოველები სათამაშო. მამიკო, რა არის ეგ? იხვი. ეს იხვი ცურავს? მოდი მე ახლა მას საჭმელს მივცემ. აი საჭმელი როგორ ჭამა? რა საყვარელია ისვი. მოდი კიდევ ერთხელ მიცემ. მოშივდა მგონი. აი კიდევ ჭამა საჭმელი. <laughs> ძალიან საყვარელია. კიდევ უნდა საჭმელი? აი კიდევ მივცემ, ეხლა წყალი დალიოს. ეს ძალიან საყვარელია მამიკო. მე ისე ძალიან მიყვარს. კიდე სხვა ცხოველები არიან. სათამაშო ცხოველები ახლა აი კიდევ მეორე იხვი მოვიდა. ორივე ერთმანეთს როგორ ჰგავს? ერთმანეთს ესაუბრებიან. ნახოთ აბა კიდე რა ცხოველები არიან აქ. დავათვალიეროთ ერთად პატარებო. აი რა ვიპოვე მე. კიდევ ვნახავ აქ რა სათამაშოები არის. ხო ნახე ფუტკარი. ფუტკარი. აქ კიდევ არის ერთი კარგი სათამაშო ცხოველი, რომელიც მომეწონა მიიქცია ჩემი ყურადღება. აი აგერ. ესენი აქ დავდოთ. ეს ყვავილი ჩამოვიღოთ. ცხოველი აქ დავდოთ. ხო, აი აქ. ვუმკურნალოთ. ეს ბაყაყი აქ დავდოთ, ეს ფუტკარიც. ეს დელფინიც. ნახე რა ლამაზად დაჯდნენ. იმკურნალონ აქ, აი ბაყაყი აქ იყოს. დელფინი აქ. ფუტკარიც ზევით დავდოთ. ეს ყვავილიც ზევით დავდოთ. ესეც რა ლამაზი ცხოველი არის, მამა როგორ მომეწონა. ღორი. აბა ვნახოთ რა არის აქ. ეს ცხოველიც მომეწონა. ხო, აი ექსკავატორზე ასე უნდა დავდგეთ. არ შეიძლება საბავშვო მანქანით ჩასვლა, დადგომა. აუცილებლად ყურადღებით უნდა ჩავიდეთ. არ შეიძლება ექსკავატორზე დაჯდომა. ხო, კიდევ არ შეიძლება ფეხსაცმლით ყვითელ ხაზზე გადასვლა, არ შეიძლება დაჯდომა კიდევ ერთხელ და აუცილებლად უნდა ჩავიდეთ ფრთხილად. ახლა წავიდეთ ბუშტებთან. გავიქცეთ აბა სწრაფად და ფრთხილად ჩავიდეთ, რა თქმა უნდა, ექსკავატორზე. მამიკო, ნახე აქ რა ლამაზი ბუშტები არის. ცისფერი, ვარდისფერი, დამჭვირვალე. ძალიან ლამაზი არის. აი აქეთ ფარესაც არის მამა. აი მამა, აქაც არის ბუშტები, ვარდისფერი, ცისფერი, დამჭვირვალე. პატარებო, ვიდეოს დასასრულს მოვედით. გამოიწერეთ ჩემი აქ და მადლობა რომ მიყურებდით.